გაახილე თვალები? მოკლედ ქრისტი, არის მან ხუთი წვენი. თუ ხუთივეს გამოიცნობ, რომელში რა არის, მაშინ მოგცემ 500 დოლარს. და თუ ვერ გამოიცნობ, ელექტროშოკერს დაგარწყავ. არა. კი. არ მინდა. გინდა, всё, დავიწყეთ. აუ, გამომიწერეთ რა. კოკა-კოლა. არ ვიცი, მიდი. რა? ძმარია? აი, მიდი, ორიდან ორი გაქვს. მაწონია თუ რა არის? თქვი, საბოლოო პასუხი მჭირდება. არა, ვერ ვიტყვი ჯერ. ეს ფანტა არის ჩორბოლის საფლოსფერი. არ მევასება და. მწნილის წვენია. რომელი მწნილის? აა, ოკეი. ერთი დაგჭა მაშინ და პასუხი გაგ. ხუთივე უნდა გამოიცნო, თუ ვერ გამოიცანი? თუ ვერ გამოიცანი, ელექტროშოკერი. რა თქვია, ბიჭო? 500 დოლარი, ქრისტი, მე ღდავები, ხუთ. აუ, კარგი რა. მიდი, ქრისტი. კაი, მე ვიძახი, რომ ის მაწონია. მაწონია? საბოლოო პასუხია? მაწონია. დარწმუნებული ხარ, რომ მაწონია? აი, მაწნის გემო აქვს და კეფერი არ მიყვარს, ძალიან მჟავია და მაწნის გემო აქვს. ოკეი. და შენ გადმოგეცემა. ვერ გამოიცანი, ქრისტი. სო, არა, დაიც, ხო შევთანხმდით. დაიც. ხო შევთანხმდით. აუ, ყურში მიწვით, კაი, რა ვერ დაგარტყავ შენ. ან საცნაოზე დაგარტყავ, ეს? არა, არა. ცუდად მაგგული უკვე. არა, შევთანხმდით. დაიც, ეგრე არის. შენ თვითონ დაირტყი თუ გინდა. აუ, არ მინდა რა, არ დამირტყა. არა, რატო დაიწყე მაშინ თამაში? ფუფლა ვარ, ფუფლა. ერთხელ დაგარტყავ და всё. აი, გერა, გაგი. აივანზე იძინებს საერთოდ. გაიგე? არც მადარტი არ გიშველის, არც ყვავილები, არც ყავა კაპუჩინოთან. არაფერი არ გიშველის, წაითრი.